როდესაც თქვენ გაათავისუფლებთ როგორც სახალხო დამცველმა მოკლედ უბრალოდ ყველა მიწის, მაგრამ როდესაც გაათავისუფლებთ და გაუგრძელებთ ხელშეკრულება მაკაჩხედიას, იქ სახალხო დამცველმაც წლიურ მოხსენებაზე პარლამენტის წინაშე ანგარიში შეიტანა მაკაჩხედიას საქმე. თან სიყავით მიწერებს და მიმოწერები ჰქონდათ და ერთ-ერთი და მთავარი არგუმენტი იყო თქვენი რის რატომაც გაათავისუფლეთ ეს ადამიანი იყო თანხების დაზოგვის გამო. ეს წერია ოფიციალურ დოკუმენტებში. და სახალხო დამცველმა დააწესა რომ და გამოიტანა შეისწავლა ეს ეფექტი და თქვა რომ ეს იყო კანონშემოსაბამო და გაუფრთხილებელი გათავისუფლება, რის გამოც თქვენ პირადად არა სამწუხარო ბიუჯეტიდან გადაუხადეთ მაკაჩხედიას 2500 ლარს, ხო ეგრე? თუ და ამავდროულად თქვენ გათავსეთ მორიგებაზე, რომ კარგი დავაბრუნებო, მოვიგდებითო, მაგრამ შემდეგ წერილობით უარი. და ამ უარში გეწერათ ისევ და ისევ თანხების დაზოგვა და შტატს ხურავთ. შემდეგ თქვენ მაგ ადგილზევეს დანიშნეთ თანამშრომელი, სხვა ადგილებსაც დანიშნეთ, გაათავისუფლეთ რამოდენიმე და ორი შტატი იყო თავისუფალი, იმიტომ რომ ორმა ადამიანმა შეიცვალა, ერთი წავიდა მისი ნებით და მეორე თქვენ გაათავისუფლეთ, მაგრამ ვარ დაგეტოვებინათ ისე, ოთარი ცატავაზია საუბარი, ყველა მაგას დამირწმუნდება ბიჭები, გთხოვდით და მომითხოვდით, რომ ოთარი ცატავა არის ძალიან მაგარი და ძლიერი სპეციალისტი საბიუჯეტო და დაგროვილი ეკონომიკის საქმიანობაში. და ნუ თქვენ სადღაც IT-ში გააფორმეთ, რომ ცოტა კარგად გამოსულიყავით, ასე ვთქვით. და დაამატეთ შტატები, მაკაჩხედიას მაგივრადაც, ადგილზეც, თუმცა თქვით, რომ ხურავო მათ შტატსო, და სამწუხაროდ მე მაგ ადამიანებს ვიცნობ, კარგი ურთიერთობა მაქვს პიროვნულად არავის არ ვერჩი, მაგრამ უმრავლესობა მათგან საკრებულოში არ დადის სამწუხაროდ. საერთოდ არ დადის. და პენსიას ამ დიდებს ხელფას თქვენი დანიშნული ხალხი, ფოტოშოპი. რატომ არ გაუგრძელეთ ხელშეკრულება, თუ პირადი რაღაც ახირება არ იყო მაკაჩხედიას, და ამავდროულად თქვენ წერილებში სახალხო დამცველთან შვლი თქვენ თავს რომ მართალიყავ, მაშინ რატომ გადაუხადეთ კომპენსაცია და ასე შემდეგ, თუ მართალიყავ? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სამართლებრივ ნაწილში არ ქონდა მე ეს ნეობრივი ნორმები, მე იურისტად არ გავდიოდი, ის ხული გადაიხადა თუ არა. მე მქონდა ასე როგორც ბატონო, მე თქვენ კანონმა დაგავალდურა ფულის გადახდა. თუ შეიძლება ჩემი ნაწილში მე მოვიყვანო. კი ბატონო, გისმენთ, კი ბატონო. ნახან დასვით. კი ბატონო, გისმენთ. კი ბატონო. მქონდა საშუალება როგორც საკრებულოს თავმჯდომარეს გადამიხადა კომპენსაცია და მქონდა საშუალება იურიდიულად რომ საერთოდ არ გადამიხადა, მაგრამ ნეობრივი ნორმებიდან გამომდინარე ადამიანი წელიწადი და ცხრა თვეა დაახლოებით, წელიწადი არ თვეა ეს ხელშეკრულება რომ შეწყდა. ანუ ეს იყო დაახლოებით წელიწადი, თითქმის 2 წლის წინ. მაშინ იყო ის რაღაც ის მოცემულობა რაც იყო. ეს არის ის მოცემულობა რაც არის. მე ვერ გავიგე, რა რაღაცა იყო მოცემულობა, ახლა არის მოცემულობა, რაც ისო დამწერა. მინდოდა თუ არ მინდოდა? პოზიტივისკენ წავსულიყავი მაინც და კომპენსაცია რომ მიმეცა და რაც შეიძლება ახლა დღეს საათი რატომ გოდიში გაწყვეტიო, მაგრამ თქვენ ზეუბრი ყველა შეიძლება გიკარნახოთ ეს ვარა. პირველ რიგში კანონმა გიკარნახოთ, უალდებული იყავით მაგის გადახდა. მე შემიძლია განმარტებები, რომ ამიდან ბოლომდე რომ კანონს ჩემთან უსამო სამწუხარო თქვენ და სამწუხარო თქვენ სამოთ რა, იმიტომ ეს ყველაფერი აბა შეგიძლია ეხა გეუბნები ჩვენ იურისტებს დაეკითხო. ყველი იურისტების განკუთვნილება სახალხო დამცველმა. ყველი კომენტაცია იყო იურისტები გეკეთა. ყველი იურისტების განკუთვნილება სახალხო დამცველმა. იყო ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. ანუ ეს არის ეს მოწმობა. გასაგებია ეს არის ეს მოწმობა და ჩვენ არ ვიცი ის გავშიფე გამაჩხედია. თუ მე ახლა მას ახლა განმარტებია. ეხა მიცხარით რა საერთოდაც პოლიტიკური გადაწყვეტილება. აი ეს მაინტერესებს. ბატონო, ოთარი ცატავა ანუ თქვენ ამბობთ რომ პოლიტიკურის გამო იყო მაშინ? არა, ოთარი ცატავა პოლიტიკური არ იყო. ოთარი ცატავა სხვა გინდოდა დაგენიშნა თითა და ეს გაუშვით უბრალოდ. რაც ძალიან ცუდი გააკეთეთ საერთოდ საკრებულოსთვის. ამას ყველა ვაგიანებთ და საკრებულოსთვის. საკრებულოს წევრები დამეტახლება აქ ბიჭო კიდევ ერთხელ უმაღლესი რანგის პროფესიონალი. უმაღლესი რანგის პროფესიონალია და საცხა წაიყვანეთ IP-ში სადაც მისი ფუნქცია საერთოდ არ არის და ამიტომ და უბრალოდ აი ეს ნეობრივად გააკეთეთ თქვენ, გამიგეთ? ეს უკვე შეგეცოდა და იქ დაიყვანეთ.